Komide kitxot am kandidati statusse romelits romelsets unda zalyan male gavikos gadaqvatileba qolo shemtkhovashi asia da anonsebuli is 12 punktiani rekomendatsiebi romelits gamoaksavnis da es mushaobis protsessi romelits mimdinareobda parlamentshi tkuen ramdenat chia rogor shiafasebt uprostorat ramdenat daufaseben sakanomdeblo organos dasavleli partnerebi mushaobis ginda ekspleanat qolaferi sheyasrule andaqopeliqo erti piroba an 24 Anahe var işe yasırıyor, ormuzdat. Esas politikuri gadaç koteli ba. Politikuri gadaç koteli ba. İkhe mizcemen im araprismumcem kandidatı status. Huara, rugur şeyizle ba, şarşan, rudesat, im köknev tam mimarte ba. Şöyün, uykavit, ori tavit zin, huelaprit. Ekhla, magat rugur çamurçe bodi, çöy. Huelaperi, gindac, iz tliyan işi da produktis mate ba. 7% zemetiya. Romel khekhanas aqs? Tels Evropas ara aqs. Evropas aqs 0.5%. Ekhla tsarmoidginet, tken 0.5%ia da chven ikit mive kachebit. Ekhel kis sapikralia. Es rodis ikneba katsma aritsis. Min da me aseti isa da is rasa chven vaketeb da ritits gvaq chven es 7% zemeti 8%. Ეს არის ის რაც ტრადიციულად ჩვენთან მისაღები. Ეს არის ღვინოი არის თუ რაც არის, აი რასაც ჩვენ ქმნით. Აი იქიდან შემოსავალმა მოგცა ეს. Ეხლა რო შეხვალ შენ ევროკავშირში, შენ ასე გონია რომ შენ წყლებს დაუთმობს ადგილს საფრანგეთის წყლები, ანდა შენ ღვინოს ადგილს დაუთმებს იტალია, ანდა ესპანეთი. Როგორ იქნება შენ გეტყვის ეგერ ციციბურა მოიყვანეო რომელიც ისა. Როგორ იქნება ეს? Ამიტომ მე მიმაჩნია ყველა ეს გზა უნდა იყოს იქიდან გამომდინარე რა არის ჩემი ქვეყნისთვის მისაღები და მომგებიანი. Გასაგებია თქვენ ისაუბრეთ ახლა იმ თქვათ კრიტერიუმებზე რომელიც საქართველო წინ იყო მოლდოვასაც და უკრაინასაც თუმცა ერთი არის ეს და მეორე არის პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელიც იქნა ხო მიღებული და კიდევ ერთხელ მინდა წავიკითხო მაყურებელსაც კიდევ ერთხელ გავაცნო უკრაინის რადამ პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა უკრაინის მართლმადებლური ეკლესიის წინ აკრძალვას და ამას გარდა პარალელურად უკრაინის იუსტიციის საბჭომ აქვე მხარი დაუჭირა ჰომოსექსუალური ქორწინებების დაკანონებას ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას აი შესაბამისად რადგან ამ თემაზე ვსაუბრობდით ახლა ჩვენ რამდენად ჩნდება განცდა იმისა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი, ორნიშნო ეკონომიკური ზრდა, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როცა ომში მყოფი უკრაინა იღებს კანდიდატის სტატუსს, მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთ რაღაცეებზე თანხმდება. აი ზუსტად იქითკენ მიდის, რომ უკრაინას ჩამოართვან ყველა უფლება. Კიდაც მართლმადიდებელი ეკლესიის აკრძალვა, მაშინ როგორ გამოდის, რომელი ეკლესია იქნება იქ? Მე ასე მეგონა რომ უკრაინაში ძირითადად მაინც მართლმადიდებელი ქვეყანაა. Არიან დასავლეთში იქ პროტესტანტები და კათოლიკები, მაგრამ მაინც უმეტესობა მართლმადიდებელი იყო. Ეს ხელისუფლების გადასაწყვეტია. ის ასე მიყვება თავის ქვეყანას. Მაგრამ ასეთი რამე მე აქ მიმაჩნია საქართველოსთვის მიუღებელი, იმიტომ თქვი რომ შეკვეთილი კანონები თუ ის არ იქნება განხილული შესაბამის დონეზე და თუ ის არ იქნება საქართველოს მოსახლეობის ინტერესებში ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ თავი ავარიდოთ ამას ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილი კი არ უნდა ვთქვათ არ გვინდა არაფერი არ გვინდა ეს ჩვენ უნდა დაუმტკიცოთ რომ ჩვენ აი ასეთი ისტორია გვაქვს ჩვენ ასეთი ხედვა გვაქვს ჩვენ ჩვენთვის უფრო ეს არის მისაღები და ასე. გინდათ ასეთი საქართველო მიიღეთ. ეს იმათ ჭირდება საქართველო. კი ბატონო, მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ფრიდონ სტუმრობისთვის. ჩვენ მეორე ბლოკში უფრო სწორად ვსაუბრობდით ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე ფრიდონ ინჯიასთან ერთად. ალტერნატიული ხედვა ამით დასრულებულია. Მადლობა გიხდით რომ გიყურებდით მეგემ ფრიდონობით სამშაბათამდე. Нахვამდის.